კონფლიქტური სიტუაციის შესახებ სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრსაც ვკითხეთ. ორი მხარე დაამტკიცოს თავისი დაავადების ასამართლოს გზით. ჩემთვის ცნობილი არ არის ამ თემაზე მე ამ თემასაუბარი, შესაბამისად ალბათ კრივის საზოგადოებამ უნდა თვითონ გადაწყვიტოს და მოუაროს იმ პრობლემებს, რომელიც არსებობს მის წიაღში. მინისტრის უარყოფის მიუხედავად, კალიანი ამტკიცებს, რომ ამ თემაზე საუბარი ლევანტიფიდან. იგი რაღაცა მითხრა რა, უბრალოდ უკვე მოთმინება არ შეიძლება, უნდა გაიგოს ხალხმა რა. იცით რა, რამაზო, მთავარი მწვლელები ჩემთან ესე ადვილად ვერ ხვდებიანო რა. აი ესე მითხრა მინისტრმა, ლევან ყიფიანმა მითხრა. აი მართლა ესე მითხრა და მე უბრალოდ აი შევხედე, ირონი გამეცინა მითხრა. მე რა მე მოხდი მითხრა, სხვა რა უნდა გამ